ხეზე კარგად დამიმახსოვრე. ები დაიწოთ. აი ამ ფორმიანი ადამიანებს რა. პატიმრების და ძველი ბიჭების უფლებები კი არ უნდა დაიწოთ. ის კაც მინა. და უნდა შეგწყვეს რა. შეგწყვეს. მაგალითი უნდა იყოს შენ პოლიციელისათვის. აუ ერთი ადამიანი ხო ბიჭო ძალიან მალე დამთავრდა დრო იწვა მართლა მალე დამთავრდა და თქვენი ღირსება ძალიან მალე აღდგება კაცობას გეფიცები და აი გეფიცებით რომ აუცილებლად აღდგება თქვენი ღირსება რა ამათ არ გადავაყოლებინებთ და არ დავაღუპინებთ ამ ქვეყანას რა და ისევ ისეთი გამართული და მაგარი პოლიციელები იქნებით ეხლაც მეგეთები ხართ ჩვენ თვალში იცოდეთ რა მაგრამ უფრო მაგარი იქნებით რა ამათ ხელში არ ჩავარდებით არასოდეს